სულ პატარა ვიყავი მამამ პირველად პრინცესა რომ მიწოდა. Махсас როგორ ვითხოვა ჩემმა 8 წლის ძმამ დედას მისთვის ტუჩსაც ხიწაესო. Ისიც მახსოვს როგორ გაბრაზდა ამაზე мама. Ამბობდა ეგ მხოლოდ და მხოლოდ გოგოების საქმეაო. ოლთვის ვიცოდი რომ ეს დღე აუცილებლად დადგებოდა. Მე როგორც სუსტი სქესის რიგითი წარმომადგენელი ყოველ ფეხის ნაბიჯს ევაწყდები ჩაგვრას სახელად. Გოგო ხარ და არ გიხდება. Თქვენ მეტყვით ჩვენში ასე იციანო, თუმცა ის ფსიქოლოგიური კოდი, რასაც გოგონას აზროვნების ოთხკუთხედში ფორმირება ჰქვია, რეაგირებას მოითხოვს. Მე მინდა რომ ქალებს გმირებად ხედავდე.